მობძანდით, მობძანდით. დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ ყველას მობძანებისათვის. მე წარგენილი ვარ დღეს რაიონში მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატად. ეს ჩემთვის დიდი პატივია, პირდაპირ გეტყვით. მე მინდა რომ თქვენთან ერთად ის პრობლემები, რაც გაგაჩნიათ აი ამ უბანს და მთლიანად ქწანისის რაიონს, თქვენთან ერთად გადავწყვიტოთ ის პრობლემები, რომლებიც არის დღეს და რომელიც კიდე შემდეგში შეიქმნება. მე ვიქნები ის ადამიანი, რომელიც გაიზიარებს ყველაფერ ამას და თქვენთან ერთად ვიბრძოლებ ამ პრობლემების გადაჭრაში. 20 წელიწადი არ გაკეთებულა გზა, ეხლა დავინახე რომ აგერ აგებენ გზას. ეს რას ნიშნავს, შემოგარგებო? ეს იმას ნიშნავს, რომ დღეს გაახსენით რატომღაც ამ ხელისუფლებას. სად იყვნენ აქამდე ერთი ამერსენი? 2003 წლის შემდეგ, როცა ისინი მოვიდნენ ხელისუფლებაში, რო იყო უმუშაურობის დიდი დონე, 170,000 კიდე მიემატა ამ უმუშაურობას. 170,000-ზე პატარა საქართველოსთვის ეს რამდენს ნიშნავს? 60 წლის კაცია რა, მოხუც ჯამარ უნდა, ახალგაზრდა თუ უნდა მოხუც არ უნდა ჯამარ. ეგ ერთი, მეორე კიდე გზები რო ღია იყოს, რო წასვლა მოსვლა იყოს, ხალხმა იმოძრაო, სამუშაო იყოს. სილამაზე რა მინდა რომ სილამაზე გაუკედია? სავანტყობები ფასიანია, ცეცხლი უკიდია, კაცი ვერ მიდის სავანტყობაში, ალბათ რო არის უდება და საშოლებ არ აქვს, მოკუდი რა, ეგრე გამოდის რა. ეგრე ერთი რამე სადა როგორ შეიძლება? რა თქმა უნდა, არ შეიძლება. გეთახმებით ყველაფერი. მე თუდად ვიყავე, აგე ბანკიდან გამოვიდანე 1000 ლარი, წაველი აპერცი გავაკეთე გრიჟის. 1000 მანდი ფული მომთხოვოს. რატომ რეზგოლის უსამუშო კაცი ვარ საშიზილო? როგორ შეიძლება? არ შეიძლება. აი ბატონმა ბიძინა რა შეესთავაზა, იცი ამ ხელისუფლებას? შეესთავაზა რომ 500 ადგილიანი უფასო საავადმყოფო უნდა გაეკეთებინა. უარი უთხრეს. უარი უთხრეს ხალხისათვის, ხალხს რო დახმარებოდა ამაზე, უარი უთხრეს. ეს არის უბედურობა. არ უნდა ეს ხალხი არ უყვართ ამ ადამიანებს და იმ ადამიანს, ვისაც უყვარს, არ აძლევენ საშუალებას. ერთი რამე მინდა გითხრათ. ძალიან სანდო პირმა იმან გითხრა. პედაგოგებსო პირდაპირ გითხრესო, რომ როგ შემოხაზავთ ხუთ ნომერს, გადაიღეთ ფოტოაპარატი და ესე ტელეფონითო და მოგვიტანეთო. თუ არა და სამსახურიდან განთავისუფლებული. აა, ხედავ? არა. ეგეთი რამე არ იქნება. ნამდვილად არ იქნება, მცდელობა იქნება. ტელეფონით გადაიღეთ. ყოველ შემთხვევაში იქნება მცდელობა, ძალიან დიდი მცდელობა იქნება მაგისი, მაგრამ ამისთვისაც არის მოფიქრებული, როგორ უნდა დაუპირისპირდეთ. უკვე სხვა არჩევნები იქნება. უკვე სხვა ძალა მოდის აქ, სხვა ძალა ეროვნული ხალხის მოსიყვარულე ხალხი. მე სატანა მოგვაშოროს და მე ბიზნეს იმედი მაქვს. ისე არჩანდა პოლიტიკაში, მაგრამ ძალიან ძლიერი კაცია. ორი თვის წინ ჩამოვიდი ნიუ-იორკიდან. ვაშინგტონში შეიგრება ხარდამჭერები, ნიუ-იორკში შეიგრება ბიზნესის ხარდამჭერები. მე ვარ ხარდამჭერი და 2-3% შეიძლება ვერ მოაგროვონ მიშას ხარდამჭერი. ხოდა იმიტომ მოვედი რომ მე უბრალოდ ტელევიზორით მინახია ბატონიშვილთა და ეხლა ხედავ ნაღდავ და მიხარია რომ ესეთი კაცი ვნახე. და მე ვარ მომხრე რომ მე კი არა, მთელი ქვეყანა 95% რო ის მთავრობა წავიდეს და მოვიდეს ნორმალური საღათ მოაზროვნე ადამიანები. უამრავი ხალხი მოდის, სურვილი აქვს მოусმინონ, გაიგონის მესიჯები, რაც ქართულ ოცნებას აქვს პროგრამაში გაწერილი, ჩვენ ამას ვაკეთებთ, ვაცნობთ ხალხს. აქ ძალიან ბევრი პრობლემა არის. ალბათ 20 წელიწადია არ გაკეთებულა აქ გზები, რატომღაც ახლა მოუნდათ რომ გააკეთონ, მაგრამ ამასაც არ უხარისხოთ აკეთებენ. კომუნიკაციები დაბლა არის, საერთოდ მოშლილი. ალბათ ერთ თვეში ისევ ასაკრელი გახდება ეს ასფალტი და ისევ იგივე პრობლემების წინაშე დადგება. ნუ ხალხს ყველას, როგორც ყველას ყველგან საქართველოში უმუშაურობა, არც ერთი ადამიანი არ მუშაობს, ალბათ რამდენიმე ადამიანი იქნება აქ რომ მუშაობს. არის ოჯახები, რომელსაც სინათლე აქვს გამორთული, არა აქვს ფული იმის თანხა რომ გადაიხადონ სინათლის თანხა და გამორთულები აქვს უკვე წლების მანძილზე ბინებში.
უამრავი დიდი პრობლემა, ხალხი გაჭირვებული, აი ალბათ ეხლა რო ნახოთ ეს ბინები და სადაც ცხოვრობენ ეს ადამიანები, მართლაც უკიდუროს გაჭირვებაში ცხოვრობენ. აი გამოსავალს ხედავ ერთს, ამ ხალხს უნდა დიდი ყურადღება, გვერდში დგომა უნდა და ალბათ ამას ალბათ კი არა 100%-იანი ვიცი რომ ახალი ხელისუფლება ამ ხალხსაც მიეხედება და ყველა ადამიანს ვინც არის გაჭირვებული საქართველოში.